რამე იყო მირი და გეთხი დუბანზე რამე იყო ჩხუბი ან რაღაცა იყო ხო შეესწარით რამეს რარი შეესწარით რამე ან დაპირისპირებას ან ჩხუბს არა ბავშვი მალაფერი არ იყო ვირომ ვინა ის რა უნდა რა უნდა და მე არ არაფერს შეგაგინე საბოლოო შეგაგინე მე არ ვამბობ მე ჩემ აი და სადა ერიქსა გალეს მეორე გოგო აი რა ა სურათი რა არის ვის შეგაგინე მე აი ეს გოგო სამბოს თვითონ თუ შეგაგინე აა საცხადებენ დამკვირვებლები ჩვენ უბრალოდ ეკითხეთ თქვენ სხვა არაფერი ძო აქ თქვენ მოვიდით რომ ჩვენი სოფელი სოფელში ჩხუბი რაღაცაც იყოს იმიტომ მოხედი ჩხუბი არ იქნება ადექით დაჭექით ჩვენთან მიდის კაი ლამაზად არჩენება თუ თქვენ არ გინდათ არჩენება წადით სხვა სოფელში დავიშეთ დაანებეთ თავი აქ საქმე მიდის ვენაკ არა უკაცოთ შეიძლება გითხრათ თქვენი ამბობენ რომ უბანზე ხალხზე უგნებით რომ აუცილებლად გამოჩნდება შემოხალ ერთი ეს საგელა პარაკეთი არა ხალხს ტელევიზია აგერა წადიე ხო რა არის იურა რა რა მაგო სუჩი ვინ დარეკა და დაახმარეს იქ და ვინ გაღარეს მაგინებენო ბლა აღარებენ ვინა ვინა და ვინც არის სულტვილია თქვენ დამკვირვებელი რატოილა საკუთარი თავი წხედა აგერ რა წხდება გასულა ფარაზები ლაპარაკი სამშვიდი რატმარტი არ ვინდა